მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. აი ეს. ლენორმანის ორაკული. ერთი კვირის პროგნოზი. Როგორ ხედავს ერთი კვირის პროგნოზს პოზიტიურ და ნეგატიურ ასპექტებს ლენორმანის ორაკული. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე გაჟღერდეს ეს ინფორმაცია. Ნახოთ, შევხედოთ. Პირველ რიგში, რაც უმრავლესობას გაინტერესებთ, ეს არის პირადი ურთიერთობის მოწესრიგება, პირადი ურთიერთობის შერიგება, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება, ურთიერთობის გაგრძელება, დაოჯახება და ასე შემდეგ. Ნახოთ, პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს უახლოვესი 7 დღის პროგნოზი, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული. Შეიძლება ახლა ამ 7 დღეში არ მოხდეს ახლა ეს ყველაფერი დაოჯახება და ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაცა მინიშნებები, რაღაც სამყაროს მიერი ნიშნები, კარნახი, რაღაც ესე ხო არის ხო? Აბა ნახოთ, რას გვეუბნება ჩვენ, რას გვეუბნება სამყარო ტაროს ენით. Რისი თქმა უნდა სამყაროს ტაროს ენით. Როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის საჯარო გაშლა, მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყოველ თქვენთანგანზე რეზონირდება და ასრულდება ეს ინფორმაცია. ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ ვისაც მიესადაგება ესა თუ ის სიტუაცია და იმ სიზუსტეშიც ვერ დავდებ თავს თლათ. Გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ აი იმ შემთხვევაშიც იქნება რაღაცა სწორი და ზუსტი. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რომელსაც მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. Ნახოთ, უახლოესი 7 დღე, როგორ ხედავს ორაკული. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. რადო ჩანს აქ მოტყუება? Საწინააღმდეგოს ქესის მხრიდან. Ვალეტის ყვავია მოვიდა. Სიცრუეშია მოდის ეს პიროვნება. Ну, რა ვქნა ახლა, გავაგრძელო ამაზე საუბარი? Თუ გინდათ ვარიანტებად გავაგრძელოთ, გინდათ? Მოდით, ეს იყოს პირველი ვარიანტი. Анда, მოდით აი ასე გავაკეთოთ ესე ჯობია, თქვენ მე მგონი უფრო მოგწონთ ვარიანტებად საუბარი, ხო? Აი ესე გავაკეთოთ მაშინ. Პირველი მეორე და მესამე. აი ესე. Ვერ ხედავთ ხო? Ჩვენ ზევიდან ვაჩვენებ. Აი ნახეთ ეს სამი ვარიანტი. Რომელიმე აირჩიეთ, მოახდინეთ კონცენტრირება ყურადღების, მოაპყარეთ ყურადღება აქეთ. Აირჩიეთ რომელიმე. Ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? Უახლოესი 7 დღის პროგნოზი. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. Როგორ დაინახავს უახლოესი 7 დღის პირადი ურთიერთობის ამბებს, ასპექტებს, პოზიტიურ და ნეგატიურ ასპექტები? Риствис უნდა იყოს მზად. დავიწყოთ აქედან. Риствис უნდა იყოს მზად. Уф, აქ ამოვიდა ნახეთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. ნიცით რა არის, მინდა რომ ეს ქალებისთვის იყოს რა რაღაც ესე ვარ დღეს განწყობილი, რომ ქალბატონებისთვის ვისაუბრო. ქალბატონებო, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ნახეთ ამოვიდა აქ. Аба ვნახოთ, რაღაც იქით იყურება, იქით. Аба საით იყურება ვნახოთ ერთი ეს პიროვნება თქვენთან მემართებაში. Аба შევხედოთ. ეს პიროვნება თქვენთან მემართებაში. კი ბატონო, ამ პიროვნებიდან ელოდეთ რაღაც კარგ ამბავს. უახლოვეს 7 დღეში. ელოდეთ კარგ ამბავს. ჯერ თქვენ არიცით ეს კარგი ამბავი რა არის. Ეს არის დაფარული ინფორმაცია, რომელიც შეიცავს ძალიან, ძალიან ბედნიერ ინფორმაციას თქვენთვის უახლოეს 7 დღეში. ღმერთმა ქნას, რომ ეს ასრულებულიყოს. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ თქვენ. აი ნახეთ. დასკრინოთ და შეინახოთ.
მოეთმაქნათ, რომ ასრულდეს აი ესეთი ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. ათიანის მონეტები, ეს არის დაოჯახების თემა. Კარგით, შემდეგ განვაგრძოთ ახლა მეორე ვარიანტი, აი ეს, ვინც ჩაიფიქრეთ აი აქ. უახლოესი შვიდი დღის ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები პირად ურთიერთობაში. Akat ამოვიდა კარგი ინფორმაცია, ორი ადამიანის ბედნიერი დღეები, ასე ვთქვათ. Მოდით ვნახოთ, აბა კიდევ რა არის დამატებით ამოვიღოთ. Ორი ადამიანის შეხვედრა, კარგი ურთიერთობა ჩანს, ეს ურთიერთობა გაგაბედნიერებთ, ჩანს პატივისცემა, შეიძლება ქალაქ გარეთ სეირნობა, ნუ რაღაცა ფულის ხარჯვა, რომელიც თქვენი გართობისთვის იქნება გათვალისწინებული. Ხო, რაღაცა ისეთი დროსტარება, რომანტიკული სეირნობა და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა კიდევ დამატებითი არკანი მაინტერესებს მე ამასთან დაკავშირებით. Აი ნახეთ, ამოვიდა მეგობარი. შესანიშნავი მეგობარი თქვენთვის. Ну, იცით რა არის, პირად ურთიერთობაზე რო საუბრობთ, თქვენი მეწყვილე პირველ რიგში უნდა იყოს მეგობარი. Ხო? Ხო ასეა, ხო მე თანხმებით ამაში. Პირველ რიგში უნდა იყოს მეგობარი, აი თქვენი ერთგული მეგობარი. Ну, ეს არის მეტაფორული გამოსახულება, რა თქმა უნდა. ცუგა ცნობილია როგორც ადამიანისთვის საუკეთესო მეგობარი, ხო? Მაგრამ ჩვენ ახლა საუბარი გვაქვს პირად ურთიერთობაზე. Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში არის ერთგული მეგობარი. ეჭვი არ შეიტანოთ მის მეგობრობაში. Აი ნახეთ, ათიანის გული ჩანს. ტაროში ეს არის ათიანის თასები, ეს არის დაოჯახება და დიდი სიხარული. Შემდეგ გადავდივართ ამაზე, მესამეზე. Აბა ნახოთ, ვინც ახლა აქ ჩაიფიქრეთ. Შეხედოთ, აქ პირდაპირ ამოვიდა დაოჯახება, დაწყვილება. Შეხედეთ. პირდაპირ ამოვიდა დაწყვილება. Სამივე არკანი ერთმანეთზე უკეთესი ინფორმაციის შემცველია. Უკაცრავად ტელეფონს უპასუხეთ და დაგიბრუნდებით. Დიახ, დაგიბრუნდით. Ესე იგი, სამივე არკანი ერთმანეთზე უკეთესი, ერთმანეთზე უბედნიერესი ინფორმაციის შემცველია. Შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ და შეინახოთ. Კარგით, შემდეგ გადავიდეთ ახლა ასეთ თემაზე. Უახლოესი შვიდი დღის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორ ხედავს? Როგორ ხედავს ტარო უახლოესი შვიდი დღის კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? შევხედოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Აი ეს არის ძალიან კარგი. ეს ჩანს როგორი რაღაცა, იცით, აი კარგი საფუძველი რო აქვს რაღაცა ისეთი. თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. Საუბარი არის, ფინანსური საუბრებია. Აგრეთვე შვიდიანის თასები. ვიზუალიზაცია ჩანს, ოცნება ჩანს, მაგრამ ოცნება არ გინდათ, უფრო ვიზუალიზაცია გამოიყენეთ. Მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია თქვენთან, რომ აი წარმოიდგინეთ ბოლო კადრი, სადაც ჩანს, რომ თქვენ უკვე მიაღწიეთ თქვენს ჩანაფიქრს, უკვე გაძლიერებული ხართ კარიერულად, ფინანსურად, თქვენი ჩანაფიქრები უკვე განხორციელებულია და აი შეიგრძენით გესმით, აი ეს მთელი არსებით, აი ამ გრძნობებით იყავით, ხო? Და აი ესე გაყევით გზას. Აქ ჩანს ძალიან კარგი ინფორმაცია თქვენ კარიერასთან მიმართებაში. Რა შეეხება აი ახლა აქ? აქ ხელს გიშლით თქვენ დაოჯახებული ქალბატონი, ან განქორწინებული. Მე მგონი სავარაუდოდ უფრო განქორწინებული ქალბატონი. Და თქვენ გეცოდინებათ ალბათ, ვინც არის ის თქვენი მეგობარი, ან ვიღაც, ან თქვენი პარტნიორია. Ну, ყოველ შემთხვევაში მთლად გულ გახსნილი ნუ იქნებით მასთან. Იმიტომ რომ აი ეს ქალბატონი ატრიალებს რაღაც ისეთ ინფორმაციას, რაც უშლის ხელს თქვენი კარიერული, თქვენს კარიერულ განვითარებას უშლის ხელს და თქვენს წარმატებას. მისგან მოდის ცუდი ინფორმაცია, აი ეს გაითვალისწინეთ. Რა შეეხება აი აქ? აქ ჩანს ქალბატონი და ვნახოთ აბა. ქალბატონი ჩანს აქ. ტუზის ყვავთან ერთად. აბა ვნახოთ როგორ ხედავს კარიერულ წარმატებას. ათიანის ყვავთან ერთად ამოვიდა.
Nahot abak idev da unda matebit. Damatebit, damatebit. Ese igi nahit rakhdeba tkventan modis. Tkvenken modis. Tsarmateba uzarmazarit alga. Uzarmazarit alga da iem ekhlandel, ekhlandel tkvens mdzime mdgomareobas, finansur mdgomareobas gaasorebs ai es. Ეს ფინანსური ტალღა. Უზარმაზარი ცუნამი ვით მოდის, შეიძლება ითქვას, დიდი სიჩქარით. Ამისი მინიშნებები იქნება უახლოეს 7 დღეში. Და ამას თქვენ დაინახავთ. Წარმატებული კარიერა, წარმატებული ბიზნესი და ნუ რაღაცა თითქოს აი ლატარიაში მოიგებთ, თითქოს აი რაღაცა ხდება, აი ვიღაცა თითქოს ვიღაცა დიდი თანხით გეხმარებათ. Ნუ რაღაც აი ესეთია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო საკუთარია, საკუთარი ფული. Da, ar arăta să se schimbe puli. Ar fi banca din Sesci, da, ar țara pe risar, s-a putut puli trialeps. Ho, ai rahat să este informația am ovid. Este tot ca niște ami variante, racheheba, carieras, business, finanțeps. Ai este tot naira ce mă cargebo, a ce ni trebuie vandeli sau bari, ai minda ia marcanze și va ce rotcă ne curat reba, carieras, business, finanțeps, da, ca și rebit. Ce gândiți la screen da ce înăhot? Scuipsat, scuipsat. Când ce gândiți la drum da screen da ce înăhot? Visat să aramul ce via este variante. Este aris roitul ai didit armat epis, da didi finanțuri nacht omis ai seti argania. Didi madlobarom, mismine, didi madlobarom, e uret. Da, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, ვინც გამოიწერეთ ჩემი ტაროს არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი ტაროს არხი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. Ყოველი თქვენი მადლიერება არის აუცილებელი პირველ რიგში თქვენთვის, რომ ამ განსაკუთრებით კარგმა ინფორმაციამ რომ იმუშაოს თელი დატვირთვით. Თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Rad ce eheba personalura taros cartis gașlis survel tatuis, ce gaxenet, ce telefonis numers, hutic rad schra, hutic vidi švidi, sami otri sami, vimeureb hutic rad schra, hutic vidi švidi, sami otri sami. Dami reke, dami mesiget, daut quadrosati, dat quentis gavșalot taro. Tkveni veșegit rebit, tkveni knebit șemgit relim, da, aim informații, tra informații ați amovat, arodan uragul dan turați kneba, esromei da stați kneba, atunci când am informații de knebit capt rilebuli, anușei iara rebuli. Mindagi surot ceam teloba, petinireba, argat opna, tohtis parveloba conodet. Și dobiani, kvira conodet, da, și dobiani, da petinirebis mumtani, uahloezi și dit re conodet. Momoval șahoedramte.